ნორვეგიის სუვერენული ფონდი, რომელიც 1.5 ტრილიონი დოლარის ღირებულების აქტივებს ფლობს, ახალ სტრატეგიაზე გადადის და ამ პორტფელიდან 70 მილიარდი დოლარის ჩადებას ის კერძო საინვესტიციო ფონდებში გეგმავს, რაც დღევანდელი დღის რიცხვია. ქვეყნის ეროვნული ბანკის შეფასებით საჯარო კაპიტალთან მიმართულებით სუვერენულმა ფონდმა საკუთარი თავი უკვე ამოწურა, რადგან ის გლობალურ საფონდო ბირჟებზე წარმოდგენილი აქტივების 1.5%-ს ფლობს და ამაჩვენებლით ის საერთოდაც რეიტინგში პირველ ადგილს იკავებს. ახლა უკვე ფონდისთვის განვითარების შემდეგი ეტაპი კერძო კაპიტალის ათვისება იქნება, რაც შედარებით უფრო მაღალ რისკებთანაა დაკავშირებული, თუმცა ნორვეგიას ნამდვილად აქვს ამ რისკების დაზღვევის საშუალება. ფინანსთა სამინისტროს განცხადებით, გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის გამო საფონდო ბირჟები სათანადოდ ზრდას ვერ ახერხებენ, თუმცა კერძო კომპანიები და სტარტაპები ისევ განაგზობენ სწრაფ განვითარებას. ამიტომაც ქვეყნის საინვესტიციო პორტფელის მცირე ნაწილი ამ სექტორსაც უნდა დაეთმოს. სწორედ გეტყვით, რომ ნორვეგიის სუვერენული ფონდი ერთდროულად ასრულებს იმ ფუნქციას, რაც საქართველოში საპარტნიორო ფონდს და საპენსიო სააგენტოს ერთად ჰქონდათ. მისი არსებობის მიზანი ნორვეგიის მოსახლეობისთვის მაქსიმალური ფინანსური სარგებლის მოტანაა. სწორედ ამიტომ ფონდს 9200-მდე კომპანიასა და აქტივში აქვს ინვესტიცია განხორციელებული.